Так, საერთოდ ისე კარტოფი ხომ არ ჩავსვა. ო მეგობრებო, მოგესალმებით კიდევ და არხი აბაშირო 123 და დღეს მეგობრებო, უკვე ტრადიციულად მე გამოვედი ჩემს სამუშაოზე, ბოდიში რომ უფრო ადრე ვერ ჩავთე უბრალოდ კამერა და ახლა ჩავთე, ოდესაც დავიწყე მუშაობა. ისე მეგობრებო, შეხედეთ, ჩემ მოკეთ აქ შევცვალეთ გზა. მე მამოკეთ შეცვალა და ეს გზა უკვე იქნება სულ ჩვენს სოფელში. მადლობა დიდი, იმიტომ მეგობრებო, ჩემი აზრით, აი მართლა ანუ არ მომწონდა ის გზა, რომელიც ჩვენ გქონდა უკვე 1 თუ 2 წელია მართლა მეგობრებო გეუბნებით. ძალიან ცუდი იყო. მანდ ვერაფერს ვერ დადგამდი, იმიტომ რომ ანუ ეგ იყო იცი თუ როგორ აი ლაფათას იღებდი და პუმ პუმ პუმ, всё. და მანდ ვერაფერს ვერ დგამდი და ჩემი აი ძალიან ცუდი იყო, მაგრამ ახლა რაც შეცვალა მერმა, ძალიანაც და ძალიანაც და მომეწონა. თან ლამაზიცაა და მგონი მეგობრებო ტურისტებსაც კი მოიზიდავს და მოდით მეგობრებო მალე გავაკეთოთ. დაქს, აჰა, სტაფილა მეგობრებო სულ ვარდება. ამ წყალში დაქ. მეგობრებო სხვა ფერმებს ულიან თუ რამე ჟიწელნიკები, ჟიწელნიკებს ასე ვთქვათ აბარიათ და ასე ყვია ფერმა ჟიწელნიკსაც. დაქ, ოკეი, ასე. დაქს და ოპ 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 ასე და ბოლო ფერმა მზადაა. ჰუ, რა კარგია. ჰუ, მეგობრებო, ახლა შემიძლია წავიდე ჩემს სახლში და არ ვიცი, შეიძლება კომპიუტერში ხომ არ ჩავძე იქ რაღაცეებს ნახავ. შესაძლებელია ინტერნეტ მაღაზიაში შევიდე და რაღაცეები ვნახო. ეს რა არის? მეგობრებო, მაგონებს სისხლს და ეს რა არის? რა? გასაღები? მოიცეთ, ეს ჩემი არა, ეს ჩემი კარისა არ უხდება. მოიცეთ და არა, მე სხვა გასაღებია, ეს მეგობრებო ჩემი არ არის. так, სტოპ, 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 ვერ ვიხვდი და ვისი გასაღებია და ვინ დაკარგა საერთოდ? так, მეგობრებო, რაღაც ვერ გავიგე. არ ვიცი, მერთან ხომ არ ხო მოდით მეგობრებო, მერთან წავალ, უფრო კარგია იქ. გავარკვევ, აბა შესაძლებელია ვიღაც ისი იყოს. აი იმ შეწენიკს მაგალითად ხომ არ მივიდეთ, იმ შეწენიკმა ხომ არ დაკარგა. შეწენიკო და შენ უკაცრავად და ხომ არ იცი ეს ვისი გასაღები, აი დახედე, შესაძლებელია შენ იცნო ან შენი მეგობრის იყოს. აბა ერთ წუთს მანახეს აბა არა მართლაც აბა ვერ ვიცნობ. კაი, ბოდიში რომ შეგაწუხე ჟიწელნიკო. კაი მეგობრებო, უფრო კარგია ვიდრე ახლა დავხეტიალდე მთელ სოფელში. მივიდე მერთან, მივცე და მერმა იპოვოს ამ გასაღების პატრონი. მერო. მოკეთ, მე გავაკეთე ჩემი სამუშაო და შეხედე რა ვნახე. ეს გასაღები ეგდო ჩემი სახლის პირდაპირ კარებთან. იქ რაღაც კიდე საღებავი თუ რაღაც ასეთი. მოკეთ, თუ შეიძლება აიღე და თუ შეიძლება ნახე ამ გასაღების პატრონი. შესაძლებელია ახლა ეძებს და ნერვიულობს, სად არის მისი გასაღები. აბა так, რაღაც არც კი მინახავს, საერთოდ გონი არც ერთ კარებს არ უხდება ჩვენ სოფელში. ნუ კაი, პრინციპში მადლობა დიდი რომ ასე მოიქეცი და მომიტანე მე. მე თუ რამე ახლავე გავარკვევ. მერო დიდი მადლობა. так, მეგობრებო, ახლა წავიდეთ და იმედია ნახავს პატრონს, მაგრამ ერთ-ერთი რამ რაღაც მაყურებს და ეს საერთოდ რა არის აქა? სიამთო გითხრათ მეგობრებო, საღებავის მაგევად უფრო მაგონებს სისხლს. ოი, კაი, არ ვიფიქროთ ამაზე, უფრო კარგია წავიდეთ სახლში და რა ჯანდაბა? ეს რა? ეს იგივე საღებავი თუ სისხლი რაც იქა? так, სტოპ. აქ ვიღაცა იყო? თუ მოიცეთ და მე დღეს ვაკეთებდი კი ბუტერბროდებს, მაგრამ არ ამგონია რომ ეს კეჩუპი იყოს და რამე სოუსი, არა? მე საერთოდ так, კაი მეგობრებო, შესაძლებელია მე ასე ვთქვათ რაღაცა დავყარეთ და დამავიწყდა და так, მოდით მეგობრებო ერთ წუთს მოვაშორებ. так და ჰუ, всё. არ ვიცი მეგობრებო, ახლა რაღაცებს გავაკეთებ პრინციპში. არ ვიცი, შესაძლებელია ახლა წავიდე და კომპიუტერთან დავჯდე მეგობრებო, მე კი მანამდე კამერას ჩავაქრობ. так, რომელი საათია საერთოდ? ოგო, უკვე ღამის პირველი საათია. так, რა ხდება საერთოდ სოფელში? უკვე მგონი ყველამ დაიძინა. так, სტოპ მეგობრებო, რაღაც ვერ მივხვდი. და რა ხდება სოფელში? так, სტოპ მეგობრებო, რაღაც ვერაფერს ვერ მივხვდი. და რა ხდება სოფელში? Так, стоп. Так, жидენკო, жидენკო. Так, жидენკო, თუ და ჩემი მეზობელისა და так, стоп, მეგორო, რაღაც ვერ მივხვდი და რა ხდება სოფელში, ე? და სად არის? მეგობრებო, თან აქ ნათურები საერთოდ არ არის. აქ ის კი არა, რომ ვიღაცამ უბრალოდ ანუ დენი არ არის. აქ ვიღაცამ სპეციალურად ეს ნათურები და ანუ ნათურები არ ვიცი ჩამოხსნა თუ გაანადგურა და აქ მეგობრებო ვერ ხვდები მერის სახლი და რა ხდება საერთოდ მეგობრებო? რაღაც მეგობრებო სიმართლე გითხრათ, ცოტა რაღაც უკვე მეშინია ასეთ სოფელში აქ ყოფნა. შეხედეთ მეგობრებო, აი ნათურები გდია. ხო, მერტო ჩემო, არა, დროზე მერთან მერო რა გთხოვ მიშველე, ვერ ხვდები რა ხდება სოფელს რა მოუხდა მერო და მოკლედ და რა ხდება საერთოდ შენ სახლში რატო არის ასე ჩაბნელებული შენი სახლი? მერო გთხოვ ახლა ნუ მეხუმრები, მართლა ხუმრობამდე ჯერ კიდე არ მცალია. რა ხდება? გთხოვ მითხარი. მერო! ალო! მერო! მეგობრებო, ჯან რა ხდება საერთოდ? მერთო ჩემო ეს მე ჩამოვკიდე. მერო გთხოვ მითხარი რა ხდება? მერო! გასაღები საბა მოხვედი ხომ? შეხედე რა მაგარი გასაღები მაქვს. მერო! ალო! მერთო ჩემო მეგობრებო, რა თვალები აქვს? არა, მერო მე წავალ, კაი? საბა მოდი გასაღები გაჩვენე რა ლამაზია. ჯანთაბა მეგობრებო! გასაღები საბა აიღე ჩემგან საჩუქარი. არა მეგობრებო, всё, ჯანდაბაში მე რა დაემართ ესე არა დროზე სახლში რა დაემართ ესე თელ სოფელს რა ჯანდაბა მოხდა აქ სანამ მე ვიყავი კომპიუტერში. Так, всё, жидენკო, სტოპ არ მოხვიდე ჩემთან. მე თუ რამე დავიცავ თავს. ყველაფრით ყველაფერს ვინც მოხვიდე დავიცავ თავს. არ მოხვიდე. მოგესალმები საბა. Так, стоп. ფერმერო შიძენიკო, შენ ხარ? აუ, მოდი შეგეხუტები, ერთ-ერთი ნორმალური შიძენიკი. მოიცე, და რა მოხდა? ფერმერო შიძენიკო, უბრალოდ ხვდები რა მოხდა? შენ ხა მოკლედ არ ვიცი, რაღაცნაირად უნდა გადავარჩიოთ ეს სოფელი. ვერ მივხვდი რა მოხდა. ნატურები ჩაქრულია, შიძენიკები სადღაც გაქრობილი არიან და მერს შეხედე, დაინახე რა მოხდა? ეხ საბა, შენ გამოიცანი ნახევრად, ვინც ვარ მე. რა შევს ნახევრად? ნუ შენ ხარ ფერმერი შიძენიკი, მართლა ეხა გთხოვ, შენ მაინც ნუ მეხუმრები, ან რა ხდება საერთოდ სოფელში? ეხ, მე ვარ ფერმერი შიძენიკის სული და ყველაფრის ბრალი არის ის გასაღები. სტოპ, რა სჯავს ფერმერი შიძენიკის სული? რა მოხდა? так, სტოპ, ვერ ვიგებ და რატო გხედავ თუ შენ სული ხარ? საქმე იმაშია საბა, რომ ამ გასაღების ბრალია ეს ყველაფერი, რომ დაემართა სოფელს. მართლა და სტოპ, რა დაემართა საერთოდ, რა მოხდა? მე ესეთ კომპიუტერში ვიყავი ერთი 3-4 საათი ჩაზობილი და მე უბრალოდ ეგ გასაღები მივეცი მერს და რა მოხდა? ეხ საბა, ვერ ხვდები შენ. მოკლედ ეს გასაღები დატოვეს არა უბრალოდ, არა შემთხვევით, სპეციალურად. იცი რატომ საბა? მგონი იცოდნენ, რომ შენ წაუღებდი მერს და მერის სახლი არის ყველაზე მთავარი და შუაში დადგმილი სახლი. და მაგ სახლით მერე პატრონებდნენ ეგ ხალხი. ხალხიც კი არ არის, ეს რაღაცეები, ვინც პატრონობდნენ ამ სახლს. მერის სახლი არის ზუსტად ცენტრში და მაგ ცენტრიდან დაიწყო ეს ანომალია. ეხ საბა, მართლა მოკლედ ჟიწელიკებსაც შეეხება. ჟიწელიკები აბსოლუტურად ყველა მკვდარია. რა? რა სჭავს, მკვდარია? ფერმო, გთხოვ, ნუ მეუბნები ასეთ რაღაცებს, გთხოვ, რა სჭავს, მკვდარია? ეხ, საბა, რომ გითხრა ეს დიდი სამწუხაროდ ეს არის სიმართლე. ამ გასაღებმა მოკლა აბსოლუტურად ყველა ჟიწილიკი და მერი კიდე გახდა მათი, შეიძლება ვთქვათ, თოჯინა, მათი მთავარი მიზანი. და მათი მთავარი მიზანი აგრეთვე არის, რომ შენ გაგანადგურო, რომ ვერ გადაარჩინო სოფელი. Так, კაი, ფერმერო ჟიწილიკო ჯანდაბა და რა ვქნათ საერთოდ ახლა, როგორ გადავარჩინო საერთოდ სოფელი? ეხ, მე მაგიტომ მოვედი მე აქ, საბა. მე ვარ ის, ვინც დაგეხმარება და ვინც დაგეხმარება შენ, რომ გადაარჩინო სოფელი და ვინც დაგეხმარება, რომ გამოასწოროს ეს სიტუაცია. მე ყველაფერს ვიზამ, ფერმერო ჟიწილიკო. მე ყველაფერს ვიზამ, აი უბრალოდ აი სიტყვას გაძლევ, რომ დავაბრუნო ჟიწილიკები და მერი გამოასევინო და გასაღები რო გავანადგურო. მითხარი რა გავაკეთო?